არის ჩვენ ფიზიკურად ვერ ვიპოვით დღეს დედამიწაზე ფსიქიკურად 100%-ით ჯანმრთელ ადამიანს. Და გეტყვით რატო. Გამოდის ისე, რომ Homo sapiensი ყველა ადამიანი არ არის. ჭკვიანი ადამიანი არნიშნავს მოაზროვნე ადამიანს. Აზროვნება სულ სხვა რამეა. Პროგრამებისგან, მიჯაჭვულობებისგან თავისუფალია და არის სულიერი არსება, ანუ Homo noeticus. Ორი სტადიის შემდეგ სრულდება, ფაქტობრივად სრულდება ფსიქოლოგია კლასიკური მისი გაგებით. შივას რეინკარნაცია, ანუ ქართველი ერის გადამრჩენელი მესია და სხვებისგან ამის აღიარებას მოითხოვდა. Და თერაპიის ამოცანა აქ უნდა იყოს ეგო გახადოს ადეკვატური. ტკივილი ან გმართავს, ან განვითარებს. Სხვა ვარიანტი არ არის. Სულიერი პრაქტიკები, პიროვნების ზრდის სემინარები, ოკულტიზმი, მწვანე მოძრაობა, ფსიქოდელიკები და, ნუ, ყველაზე ცუდ შემთხვევაში New Age-ი ან წარმატების კოუჩები, ტრენერები და, ნუ, პრიმიტიული მაგია. Სამი რამ, რაც რეალურად ადამიანს უშლის რეალურ ტრანსფორმაციაში და ზრდაში, არის მსხვერპლის როლი, კრიტიკოსის როლი და მესიის როლი. დარბოდა, აკეთიკით ხტუნაობდა და მე ღმერთი ვარ გაიძახოდა. მე ვარ ღმერთი, მე. იმისათვის, რომ არ დაიბნეს, მას ჭირდება გარკვეული ორიენტირი, კომპასი, რომელიც შეგვიძლია თამამად გავრისკოთ და მოუძებნოთ თანამედროვე ფსიქოლოგიის მიმართულებებში და ასევე ძველ სულიერ სწავლებებში. Социумში თუ შეგიძლია წარმატებულად ცხოვრება, ეს ითვლება რომ ჯანმრთელი ხარ. Არა და ეს მიდგომა შემდეგი ეტაპებისთვის რეალურად ავანტყოფური მოქშა, რაც ნიშნავს კოსმიურ ცნობიერებას, ანუ ჩვენებურად განსხივოსნებას. ყველა ზემოთხსენებულისგან გათავისუფლებას, მატერიალური სამყაროს ილუზიებისგან გამოსვლა და ჭეშმარიტებაში დაბრუნება. Მოგესალმებით მეგობრებო, საკმაოდ დიდი პაუზა გამოგვივიდა ჩემი მოუცლელობის გამო, მაგრამ სათვალე დაბრუნდა და დაბრუნდა შემდეგი თემით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ არც მეტი არც ნაკლები ცნობიერების განვითარების ეტაპებზე და იმის მიუხედავად, რომ აკადემიურ წრეებში ტერმინი ცნობიერების ზუსტ განმარტებაზე ჯერ ვერ ჩამოყალიბდნენ და ვერ შეთანხმდნენ, ვთვლი, რომ დღევანდელ თემას ზუსტად ეს ტერმინი შეეფერება ყველაზე კარგად. შესაბამისად, შევეხებით ეგრეთ წოდებულ პიროვნული თუ სულიერი ზრდის საკითხსაც, რომელიც ასეთი პოპულარულია დღეს თვითშემეცნებით დაინტერესებულ ადამიანთა ჯგუფებში და ეს თემა ხშირად პროფანაციის საგანიც ხდება, ესეც უნდა ვაღიაროთ. მაგრამ რეალურად რა არის ეს ზრდა? რას წარმოადგენს ცნობიერების განვითარების ეტაპები და რისკენ უნდა მიდიოდეს იდეაში ადამიანი? იმისთვის, რომ არ დაიბნეს და მას ჭირდება გარკვეული ორიენტირი, ხო, გარკვეული კომპასი,
რომელიც შეგვიძლია თამამად გავრისკოთ და მოუძებნოთ თანამედროვე ფსიქოლოგიის მიმართულებებში და ასევე ძველ სულიერ სწავლებებშიც პარალელურად. მაგრამ ჯერ ჯობს ფსიქოლოგიიდან დავიწყოთ, რათა თანამედროვე ადამიანისთვის უკეთ იყოს გასაგები ეს ყველაფერი. თანამედროვე ფსიქოლოგიაში უკვე საკმაოდ დიდი ხანია თვლიან, რომ არსებობს ფსიქოლოგიის ეგრეთ წოდებული ოთხი ძალა, ანუ ოთხი ტალღა. პირველი არის ფსიქოანალიზი, მეორე არის ბიჰევიორიზმი, მესამე არის ჰუმანისტური ფსიქოლოგია, ხოლო მეოთხე არის ტრანსპერსონალური ფსიქოლოგია. ზუსტად ჰუმანისტურ ფსიქოლოგიაში ხვდება მიდგომა, რომ არსებობს ადამიანის ცნობიერების ორი ვარიაცია. ერთი გულისხმობს სოციალიზაციას, სადაც შენ ემსახურები როგორც ადამიანის საზოგადოებრივ სისტემას, საზოგადოებისთვის ცხოვრობ, ხოლო მეორე ვარიაცია არის თვითაქტუალიზაცია, სადაც უკვე უხეშად რომ ვთქვათ, ადამიანი ცხოვრობს საკუთარი თავისთვის, ანუ პიროვნული ზრდისთვის. ნახსენები ასევე ის, რომ მხოლოდ თვითაქტუალიზაციის დახმარებით შეუძლია ადამიანს საკუთარი თავის რეალიზება, მოიპოვო საკუთარი არსებობის აზრი, გახდეს ის, ვინ შეუძლია რომ გახდეს და არა ის იყოს, რაც მას თავს ახვევს სოციალური სისტემა. მეოთხე ტალღის, ანუ ტრანსპერსონალური ფსიქოლოგიის აღმოცენების საფუძვლები შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ იწყება უილიამს ჯეიმსით, კარლ გუსტავ იუნგით, რობერტო ასაჯოლით და ყველასთვის ნაცნობი აბრაჰამ მასლოუთი, რომელიც ზუსტად ჰუმანისტური ფსიქოლოგიის ფუძემდებლად ითვლება და მას მანვე მისცა ბიძგი ტრანსპერსონალური ფსიქოლოგიის წარმოქმნას. შემდეგ მასლოუს მოხვდნენ შვეიცარიელი ფრანგი ჟან პიაჟე, ასევე ლორენს კოლბერგი და მისი მორალური განვითარების ეტაპების შემუშავება და ასე შემდეგ. მოდი ამასობაში მასლოუს მოდელი გავიხსენოთ, ყველასთვის თითქოს ნაცნობი მოთხოვნილებების საფეხურეობრივი პირამიდა. რატომღაც ადრე და ხანდახან ახლაც ზოგიერთ საგანმანათლებლო წყაროში და გამოცემაში ხუთ საფეხურეობრივი პირამიდა არის მოცემული, მაგრამ რეალურად ორიგინალში არის შვიდი და ეს ყველასთვის ნაცნობია. და თითქოს ისეთი შტაბეჭდილება რჩება, თითქოს მიჩქმალვას ცდილობდნენ ზოგიერთი, რადგან ეს სოციალიზაციას ცდებოდა მეექვსე და მეშვიდე, და სოციალურ საგანმანათლებლო სისტემას ეს დიდად არც აწყობდა და არც ესმოდა კარგად. მაგრამ ეს ჩემი ვარაუდია, რატო გააკეთეს ეს. მოდით გავიხსენოთ ეს პირამიდა სრულფასოვნად, რომელიც სხვათა შორის ზუსტად პარალელურ რეჟიმში ჯდება ასევე ინდური ჩაკრების სისტემასთანაც, თუ დავაკვირდებით. კარგით, მაშ დავიწყოთ. პირველი საფეხური არის ფიზიოლოგიური მოთხოვნილებები, ანუ საკვები, წყალი და ძილი. მეორე საფეხური არის უსაფრთხოების მოთხოვნილება, ანუ დაცულობა, სტაბილურობის შეგრძნება. მესამე საფეხური არის სოციალური მოთხოვნილება, ანუ ურთიერთობების ზრუნვა. მეოთხე არის პატივისცემის და აღიარების მოთხოვნილება, თანამშრომლობა, მიჯაჭვულობა, სიყვარული, მეგობრობა და ასე შემდეგ. მეხუთე ეტაპი არის შემეცნების და შემოქმედების მოთხოვნილება. მეექვსე საფეხური არის ესთეტიური მოთხოვნილებები, როგორიცა ჰარმონია, სილამაზე, წესრიგი და ასე შემდეგ. ხოლო მეშვიდე არის თვითაქტუალიზაციის მოთხოვნილება, ანუ სულიერი განვითარების მოთხოვნილება, პიროვნული ზრდა, თვითრეალიზაცია, საკუთარი თავის და სამყაროს ცოდნა, დანიშნულების ცოდნა და სამყაროსთან ერთიანობა. რაც შეეხება ტრანსპერსონალურ ფსიქოლოგიას, ამ დისციპლინაში ადამიანის განვითარების საფეხურების კვლევას ეთმობა დიდი მნიშვნელობა, რის მიხედვითაც გამოყოფენ ადამიანის განვითარების ორ ტიპს:
პირველი ტიპი არის რთული მოდელი, რომელიც მოიცავს თანმიმდევრობით და იერარქიულ სტადიების გავლას. მეორე არის არათანმიმდევრობითი, არასწორხაზოვანი, ანუ კომპლექსური განვითარების მოდელი, რომელიც ეფუძნება მაიკლ უოშბერნის და რალფ მეცნერის კვლევებს. Akve unda gavixenot, ra tkva unda Canon Wilberry, romelmats psikhologiis ganvitarebashi tavisi tsqlili sheitana imit rom tsarmogvidgina tsnobierebis spektris teoria, romlis mikhedvit gamoiqopa tsnobierebis sami kategoria. Pirveli kategoria aris egoisturamde, anu pirovnebamde. Მეორე არის ეგოისტური, ანუ პიროვნული, ხოლო მესამე არის ტრანსეგოისტური, ანუ პიროვნების მიღმიერი, ანუ იგივე ტრანსპერსონალური. კარლ გუსტავ იუნგის ტიპოლოგიის მიხედვით კი არსებობს 4 ტიპი, როგორც ვიცით. Პირველი არის სენსორული ტიპი, მეორე ლოგიკური, მესამე გრძნობითი და მეოთხე ინტუიტიური. Პირველზე, ჩვენ პირველ ეტაპზე ჩვენ უნდა შევეხებოდეთ და ისევ გრძნობდეთ და შევიგრძნოთ ჩვენი ცხოვრება. მეორეზე ცხოვრებას უნდა ვიაზრებდეთ. მესამეზე ემოციურად და შეგრძნებით მივიღოთ იგი. ხოლო მეოთხეზე ინტუიტიურად გავაცნობიეროთ ცხოვრება, რათა გავაგრძელოთ განვითარების გზა. Სხვა ეტაპები. Აქვე უნდა გავიხსენოთ აუცილებლად 1000-ლეულების წინ არსებული ინდური ტრადიცია, ანუ ინდუიზმში გვხვდება ადამიანის განვითარების 4 მოტივაცია. სხვადასხვა ცნობიერების საფეხურისთვის განკუთვნილი. პირველს უწოდებდნენ ქარმა, რაც გულისხმობს ზნეობრივი ცხოვრების წესით ცხოვრებას, გახდე კარგი მოქალაქე, კარგი მეოჯახე და ასე შემდეგ. ეს არის პირველი მოტივაცია, პირველი ეტაპის. მეორე მოტივაციური ეტაპი არის ართა, რომელიც გულისხმობს მატერიალურ კეთილდღეობას, ძალაუფლებას, მართვას, ეკონომიკას და ასე შემდეგ. მესამე სახელწოდება არის კამა, ანუ გრძნობითი და ესთეტიური სიამოვნებების დაკმაყოფილება, კომფორტი ზომიერი გაგებით, ჯანსაღი ცხოვრების წესი, სრულფასოვანი ძილი, სრულფასოვანი სექსუალური ცხოვრება, მატერიალური კომფორტის მოწყობა, სულიერი გამაჯანსაღებელი პრაქტიკებიც და ურთიერთობები. მეოთხე სახელწოდებით მოქშა. Მოქშა არის იგივე კოსმიური ცნობიერება, ანუ განსხივოსნება, როგორც ჩვენ ვეძახით ხოლმე, და ყველა ზემოთხსენებულისგან, პირველი, მეორე, მესამისგან გათავისუფლებას ნიშნავს, ანუ მატერიალური სამყაროს ილუზიებისგან გამოსვლა და ჭეშმარიტებაში დაბრუნება. დაახლოებით იგივე შეინიშნება ბუდისტურ ტრადიციაში, სადაც გვხვდება სწავლების 3 ძირითადი მიმართულება, განკუთვნილი სხვადასხვა უნარის და ცნობიერების მქონე ადამიანებისთვის. Პირველი არის ხინაიანა, მეორე არის მახაიანა, მესამე ვაჯრაიანა. გავიხსენოთ ასევე მათემატიკოსი, ფილოსოფოსი და მკვლევარი პეტრე უსპენსკი. მის ციკში ტერიუმ ორგანუმ, ანუ მესამე ინსტრუმენტი, ის გამოყოფს სულის ევოლუციის 4 სტადიას. პირველი სტადია არის ერთგანზომილებიანი სივრცის აღქმა, ანუ ქვედა ცხოველის მდგომარეობა. მეორე ორგანზომილებიანი სივრცის აღქმა, ანუ ზედა ცხოველის მდგომარეობა. მესამე სამგანზომილებიანი სივრცის აღქმა, ადამიანი სუფთა გააზრებით და ლოგიკით. მეოთხე არის ოთხგანზომილებიანი სივრცის აღქმა, ანუ ზე ადამიანის დაბადება. საინტერესო ასევე ანა ვაისის კვლევები გავიხსენოთ, რის მიხედვითაც ტვინის აქტივობის 5 სიხშირე ვლინდება. ესენია გამა, ალფა, ბეტა, ტეტა და დელტა. როცა ტვინის ამპლიტუდა და სიხშირე ზომავდნენ,
ხო, ტვინის სხვადასხვა ფაზის მდგომარეობაში მიღებული შემდეგ ტალღების კომბინაცია განსაზღვრავდა იმ მდგომარეობას, რომელშიც იმყოფება ინტელექტი. Და მოდით შევეხოთ ყველა მათგანს სათითაოდ. Პირველი არის ტალღა გამა, რომელიც მერყეობს 100 ჰერციდან 30 ჰერცამდე და ეს ხდება მაშინ, როდესაც ხარ ძალიან დაძაბული ან ხარ რაიმეზე ძალიან ღრმად კონცენტრირებული. Მეორე არის ალფა, რომელიც მერყეობს 30-დან 18 ჰერცამდე. აქ არის უკვე ლოგიკური აზროვნების მდგომარეობა, ჩვეულებრივი რაციონალური მდგომარეობა. Მესამე არის ბეტა, რომელიც მერყეობს 18-დან 14 ჰერცამდე. Ეს არის ოცნების წარმოსახვის და ვიზუალიზაციის დროს ფიქსირებული შედეგი. Შემდეგი არის ტეტა, რომელიც 14-დან 8 ჰერცამდე მერყეობს და საკუთარი არაცნობიერ ინფორმაციასთან კავშირს გულისხმობს უკვე და სიღრმესთან წვდომა, გაცნობიერების და ინსაითების მდგომარეობა და გამოვლინებები. მეოთხე არის დელტა, 8-დან 4 ჰერცამდე მერყეობს. ეს არის კოლექტიურ არაცნობიერთან კავშირი და სხვის არაცნობიერთან წვდომა ირაციონალური გზით. ფაქტობრივად უძლიერესი ინტუიციის მდგომარეობა და გამოვლენა. შეგვიძლია უწოდოთ რა მდგომარეობას ძალიან ძლიერი კონტაქტორი, ეგრეთ წოდებული, შეიძლება გრძნობდეს. არ დამავიწყდეს ვთქვა, რომ ინტეგრალური ფსიქოლოგია და ფსიქოთერაპიის მიმართულება დღეს მუდმივად ვითარდება, ინოვაციურ ტენდენციებს და მეთოდებს გვთავაზობს და ავითარებს მათ. ზოგიერთი მიმართულებები ითვალისწინებენ და ზოგ შემთხვევაში ეყრდნობიან კიდეც ცხონობიერების თუ პიროვნების განვითარების ეტაპებს. Კიდევ მე ვფიქრობ ბევრი კვლევის და თეორიის მოყვანა შეგვიძლია, მაგრამ უშუალოდ დავიწყოთ ადამიანის ცნობიერების ეტაპების განხილვას გარკვეულ ჭრილში. Მოდით დავიწყოთ და ძირითადად იყენებენ 4 ან 3 ეტაპობრივ მატრიცას, მაგრამ უკეთ აღქმისთვის მე ვარჩევ გამოვიყენო 5 ეტაპისგან შემდგარი მატრიცა და მაშასე. Პირველი არის ქვესოციალური ეტაპი, ასეც ეძახიან, მაგრამ ასევე მას უწოდებდა კოლბერგი კონვენციალურამდე სტადიას. ტალღების მიხედვით მას გამა ტალღა შეეფერება, შეესაბამება და ინდური გუნების მოტივაციის მიხედვით თარმა. მეორე ეტაპი არის სოციალური, ეგრეთ წოდებული, იგივე ბეტა ტალღა, იგივე ართა. მესამე არის პოსტსოციალური ტალღა ალფა და ინდური მოტივაციის მიხედვით კამა. მეოთხე არის გარდამავალი, ანუ ტალღა ტეტა, ხოლო მეხუთე ზესოციალური, შეგვიძლია უწოდოთ ტრანსპერსონალური, ტალღა დელტა, ხოლო მოქშა არის ზუსტად გუნას კატეგორია. ანუ იგივე ზრდასრული ბრძენი, ასეც შეიძლება უწოდოთ განვითარების მეხუთე ეტაპს. პირველი ეტაპის, ანუ ქვესოციალური ეტაპის მთავარი ამოცანა არის ადაპტაცია. ამ სტადიის ადამიანი არ იზიარებს რეალურად სოციალურ საზოგადოებრივ ფასეულობებს, ანუ არასოციალიზირებული ბავშვიცა, რომელიც კედლებზე რაღაცებს ბაჭნის, აბინძურებს ქუჩას, სადარბაზოს, საზოგადოებრივი ტრანსპორტის დაზიანებაში ახშირად შემჩნეული ან სტადიონზე ამტრევს სკამებს. მათ რიცხვს ასევე მიეკუთვნებიან მარადიორები, რომლებსაც პატარა შანსი რომ მისცე საზოგადოებრივ მონაპოვარს და კერძო ქონებასაც გაანადგურებენ ან გაძარცოვენ. ამ ეტაპზე ადამიანი ცხოვრობს უფრო კრიმინალური დაჯგუფებების წესებით და არასოციალური წესებით. არ მოსწონთ ეს ამღარო თითქოს, უპასუხისმგებლოდ, პესიმისტურად დამოკიდებული, პესიმისტურები არიან, დამოკიდებულებად შესაბამისი ყველაფრის მიმართ, თვლიან რომ რა აზრი აქვს საერთოდ ყველაფერს, მოდი დავლიოთ, გავიტრანსოთ, ჩავყლაპოთ, გავიჩხიროთ, გავბრუნდეთ, ვიგულაოთ და ძალაუფლებაც მოიპოვოთ.
მაინც ერთ ხელ ცხოვრობთ, ეს ფრაზაც პოპულარულია ამ კატეგორიაში. ასეთი ადამიანის მთავარი მიზანი არის, რაც ამოძრავებს, არის ადაპტაცია და არასოციალიზაცია. ამიტომ ამ ეტაპის წარმომადგენლები ხშირად სასჯელ აღსრულების დაწესებულებების, კლინიკების და ფსიქიატრიული დაწესებულებების ხშირი სტუმრები არიან, რადგან მათ არ გამოზდით ჯერ ადაპტაცია, ვერ გაურკვევიათ, გაიზარდონ თუ ჯერ ის ველური ცხოვრების ტომური პრინციპით იცხოვრონ. ამიტომ აქ ფიქრობ აუცილებელია გაეწიოს ასეთ ადამიანებს წარმატებული ადაპტაციისთვის საჭირო დახმარება. ანუ ადაპტაციის გავლის შემდეგ ადამიანს შეუძლია და სურს სოციალიზაცია. ანუ მივადგენთ მეორე ეტაპს, სოციალურ ეტაპს. აქ ადამიანს სოციალური სტატუსების მოპოვება სურს, სოციალური როლის არჩევა, მორგება და მისი რეალიზაცია. ანუ ამოცანა გახდე კარგი მოსწავლე, კარგი სტუდენტი, წარმატებული სპეციალისტი, შექმნა კარიერა, იშოვო ფული, შექმნა ოჯახი, სოციალური სტატუსები და გავლენები მაქსიმალურად მაღალი მოიპოვო შეძლების დაგვარად. ანუ აქ მუშაობს შემდეგი მოდელი: მე ვიღებ სოციალური ცხოვრების თამაშის წესებს და ნორმებს, რასაც ყველა აკეთებს, მეც იგივეს გავაკეთებ და სოციუმში ვიმუშავებ სოციუმის წესებით, ვიცხოვრებ, დავიცავ მათ და ამისანაცვლოდ სოციუმმა უნდა მომცეს კარგი სამსახური, წარმატებული, კარგი ხელფასი და რაც შეიძლება მაღალი სტატუსი და მატერიალური გზნობითი სიამოვნებებიც დამატებით. დედამიწის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ამ ეტაპს წარმოადგენს და ამ ეტაპს განეკუთვნებიან და ამ წესით ოპერირებენ. ამ ეტაპის აღსრულებას, ანუ წარმატებით სოციალიზაციას და სოციალური ეტაპის გავლას, იდეალურ შემთხვევაში ადამიანი ახდენს დაახლოებით 40 წლისთვის, ოღონდ ხას უსმენ იდეალურ შემთხვევაში. და აქ უკვე ხშირად იწყება ეგრეთ წოდებული 40-იანების შუახნის კრიზისი. როდესაც თითქოს სოციალური კიბე გავლილი გაქვს, ყველაფერი გამოგივიდა, ყველაფერს გემო გაუსინჯე, მაგრამ ხვდები, რომ ეს არ არის დასასრული და აქ იჭედება ადამიანი ხშირად და ბევრი ამ კრიზისში ვერჩება ცხოვრების ბოლომდე და ვეღარ გადადის უკვე შემდეგ ეტაპზე. ამ ორი ეტაპის შემდეგ სრულდება ფსიქოლოგია კლასიკური გაგებით. ანუ ფსიქოთერაპიის დანიშნულება აქ არის ადამიანის კარგ მოქალაქედ აღზრდა და საზოგადოების სოციალური სისტემის სრულფასოვან წევრამდე მიყვანა. აი ეს არის კლასიკური ფსიქოლოგიის მარტივი და ხშირად ძალიან რთული ამოცანა. იმის იქით მეც უნდა ვაღიარო, აკადემიურ ფსიქოლოგიას არაფერი უკვე ამის იქით არ ესაქმება და დიდად არ წერკვევა. მთავარია რომ კარგი მოქალაქე იყოს, სისტემას ადგებოდეს და თავად საკუთარ თავს რას უზამს, ეგ დიდად არ აინტერესებს, მონდი გულახდილები რომ იყოთ. როგორც წესი თვლიან, რომ ამ ეტაპის, ანუ სოციალიზაციის წარმატებით გავლა პარალელურად ნიშნავს ყველაფრის დასრულებას და ვაშა ესეთი შეგზნება და რეაქცია, რომ მე ყველაფერი გამომივიდა, მაგრამ ეს ასე არ არის. რადგან კარგად სოციალიზირებულიც წარმატებულს რო ეძახით, ხო? ეს მაინც იგივე არსებობისთვის ბრძოლა, თუნდაც წარმატებული, მაგრამ მაინც ბრძოლა. აი უკვე ცხოვრება, როგორც ასე დი, ცხოვრების შეგრძნება, ამოსუნთქვის შეგრძნება და ცხოვრების ფართო ჰორიზონტის დანახვა და მეტი ჯანსაღი ახალი მოტივაცია იწყება მესამე ეტაპიდან. აქ ხდება ეგზისტენციალიზაცია, სადაც ცხოვრების პროცესი ხდება სავსე მეტად საინტერესო, ოდნა უფრო ლაღი და ცნობის მოყვარეობით სავსე და არართული ჭიდილი და ბრძოლის ველი, სადაც უნდა გამარჯვებული იყო, გინდა თუ არა კონკურენტებთან შედარებით.
და კონკურენტებზე გამარჯვება. მიუახლოვდით ამასობაში მესამე ეტაპს, რომელსაც უწოდებენ პოსტსოციალურსაც. Ესე იგი, ზოგიერთ ამ ზემოთ აღნიშნული კრიზისის ფონზე აღარ აკმაყოფილებს ის ცხოვრების სტილი, რაც სოციალური ეტაპი მას თავაზობს და სთავაზობდა. უჩდება კითხვები, რასაც ადრე დიდად არ აქცევდა ყურადღებას და დიდად არ ინტერესდებოდა. რაღაც მეტი აინტერესებს, ხო? მატერიალური ფასეულობების მიმართ ინტერესი ქრება და შემდეგ უკვე ადამიანს მდება რაღაც უფრო მაღალი, რაღაც უფრო ახალი, უფრო ჯამრთელი მიზნების დასახვა. ინტერესდება სამყაროთი, მისი შემეცნებით და მისი უხილავი მხარეებით, ხო? აინტერესებს ვინ არის, საიდან არის და რისთვის. ამ კითხვებზე კი სოციუმი, განათლების სისტემა და სოციუმზე მორგებული სახელმწიფო რელიგიები ვერ ცემენ სრულფასოვან და რასთავარი მისთვის დამაკმაყოფილებელ პასუხებს. აქ ჩდება დიდი მოთხოვნილება თვითრეალიზაციის, ბუნებასთან დაახლოების, საკუთარი თავის ინდივიდუალური გამოხატვის. ამ ეტაპზე მისწრაფების ობიექტებად ადამიანს ესახებათ შემდეგი ცნებები. უკვე შემოდის. მაგალითად, როგორიცაა სულიერება, თვითშემეცნება, პიროვნული ზრდა, განვითარება, გამოღვიძება, განსხილოსნება, კოსმიური ცნობიერება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ ადამიანი მანამდე მეორე ეტაპს გულისხმობს, სოციუმის ფარგლებში ეგოს რეალიზაციას ისახავდა მიზნად, აქ უკვე საქმე გვაქვს ეგოს ავტონომიური რეალიზაციის მოთხოვნილებასთან. და ამისთვის ადამიანი იწყებს უკვე ალტერნატიული განათლების და სხვა ინფორმაციის მიღებას, კვლევას, ყველაფერი საინტერესო უნდა შეისრუტოს, გაიგოს და შემდეგ დააპრაქტიკოს. შემდეგ ამ ყველაფრის გამოყენებას შეეცდება უკვე ინდივიდუალური თვით გამოხატვისთვის. ანუ ინტერესის სფერო იცვლება და ფართოვდება. ეცნობიან მისთვის საინტერესო ინფორმაციას ინტერნეტის ოკეანეში, წიგნებში, დადიან სხვადასხვა ვორკშოპებზე, პრაქტიკებზე და მთავარი ინტერესის ძირითადი სფეროები ხდება მეტაფიზიკა, ეზოთერია, ფილოსოფია, ფსიქოლოგია, სულიერი პრაქტიკები, ფსიქოდელიკები, პიროვნების ზრდის სემინარები, ოკულტიზმი, მწვანე მოძრაობა და ასე შემდეგ. ან ყველაზე ცუდ შემთხვევაში ნიუ ეიჯი, წარმატების კოუჩები, ტრენერები და ან პრიმიტიული მაგია. დროთა განმავლობაში ცნობის მოყვარეობის შემდეგ ხა ბევრი რადიკალურად ახალ პროფესიასაც ეუფლებიან ხშირად. მაგალითად, ადრე თუ მარკეტინგში მუშაობდა ადამიანი, ამ ეტაპზე მასვე უნდება იოგას ინსტრუქტორობა. მასეც ხდება ხშირად. მაგალითად, ადრე თუ მხატვარი იყო, ახლა ასტროლოგი უნდა რომ გახდეს. ან უფრო კაფიო ცვლილება, როდესაც მაგალითად საბანკო სექტორში მუშაობს ადამიანი 20 წლის განმავლობაში და ამ ეტაპზე მოხვედრის შემდეგ რადიკალურად ცვლის საქმიანობას, პროფესიას და გადაწყვეტს იყოს მაგალითად მხატვარი ან მუსიკოსი. ესეც ხდება ხოლმე. ეს ეტაპია ახალი ინფორმაციის შეგროვების, სამყაროზე ახალი აღმოჩენების გაკეთების და თვით გამოხატვის. აი, მოკლედ რომ ჩამოვაყალიბოთ, ეს სამი გამოვლენა ძირითადი: ახალი ინფორმაციის შეგროვების, სამყაროზე ახალი აღმოჩენების გაკეთების და თვით გამოხატვის. ინფორმაციის, აი, სწორედ გადახარშვის, სწორედ რეალიზაციის ეტაპი მეოთხე გარდამავალ ეტაპზე გვხვდება მხოლოდ. მესამეზე აქ ასეთი რამ ძალიან იშვიათი რამ არის. ამიტომ ამ ეტაპს, ანუ მესამე პოსტსოციალურ ეტაპს მე ვუწოდებდი ასევე გარდატეხის ეტაპს და არა ტრანსფორმაციის ეტაპს. აი, ტრანსფორმაციის ეტაპი უკვე მეოთხეში უფრო ვლინდება.
Da, როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ამ ეტაპის, მესამე ეტაპის ბევრი წარმომადგენელი თვლის ხოლმე, რომ ტრანსფორმაციის ეტაპშია, ტრანსფორმაციის განიცდის რეალურად ცოტა სხვანაირად გვაქვს საქმე. Ანუ არსების და რეალური მესგაღვიძება კი ხდება უკვე მეხუთე ეტაპზე. შორეულ მეხუთე ეტაპზე. Ახალი სიბრტყეა ადამიანისთვის ეს პოსტსოციალური, სოციალური შემდეგ. Და ახალ უცნობ სიბრტყეზე სოციალურიდან რო გადმოდიხარ, გამოუცდელი მაძიებელი ხარ. Და ადამიანს აქ უკვე ხვდება სხვა ახალი ინფორმაცია, რომელიც ახალ ჰორიზონტებს ცხადია და საკუთარი თავის და სამყაროს ახლებურად და უფრო ფართოდ აღმის საშუალებას აძლევს. Და ეხმარება მას ხო მენტალურად, სულიერად, მაგრამ ყველაფერს მაინც ორი მხარე აქვს და მასთან ერთად ადამიანს ხვდება შემეცნების, ეგრეთ წოდებული ხაფანგებიც და მოსახიბლი კონცეფციები, ეგრეგორები, რასაც მე ვუწოდებ სულიერ ფასტუდს. Რომელსაც რეალურად გვერდს ვერაული და მათი გემოს დაგემოვნება, მათი და გემოს გასინჯვა მაინც გიწევს და მე ვფიქრობ საჭიროც არის. ცხადია, ესეც ახალი გამოცდილების ნაწილია და ამის გავლაც ბუნებრივი მომენტი. Მაგრამ ზუსტად ამ გამოუცდელობის გამო დიდი შანსია ადამიანს ბევრი რამ ერთმანეთს შეაერიოს. ეს ეტაპი ამ მხრივ ძალზედ რთულია. არაერთგვაროვანია და არაცხადია. ღვრიეა თავისი არეული სტრუქტურით. ასევე ცხადია მრავალფეროვანიც, სასარგებლოც, უზომოდ საინტერესო და თითქოს უსაზღვროა. მაგრამ ის ასევე ბადებს ბევრ გაუგებრობას და მარტივი გასაქანი ეძლევა ამ სივრცეში ასევე პროფანაციას, არაპროფესიონალიზმს და თაღლითობასაც. თანაც უნდა გავითვალისწინოთ, რომ სოციალური ეტაპიდან პოსტსოციალურზე ხო გადმოსულთა რაოდენობა იზრდება და სავარაუდოდ ასეც გაგრძელდება მომავალი წლების განმავლობაში და შეიძლება უფრო მეტი. Და იქიდან გამომდინარე, რომ ამ პროექტის მაყურებელს, ანუ სათვალის მაყურებელთა აბსოლუტური არა, მაგრამ მაინც უმრავლესობა სწორედ პოსტსოციალურ ეტაპს წარმოადგენენ. ამიტომ შევეცდები უფრო მეტი დრო დავუთმო ამ ეტაპის განხილვას და მის გაშლას შემდეგ გადაცემებშიც. Модит асе, вткват, მეორე ეტაპიდან მესამე ეტაპზე გადასულებს, ხშირად გონიათ, რომ ეს მატერიალურიდან სულიერებაში გადასვლას ნიშნავს, მაგრამ ეს ასე არ არის. რეალურად არაჯანსაღი ცხოვრების წესიდან უფრო ჯანსაღ ცხოვრების წესზე გადასვლა. მაგრამ არა გამოჯანმრთელება. მარტივ მეტაფორულ მაგალითს მოვიყვა. მაგალითად, ადამიანს, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე არაჯანსაღად იკვებება და ალკოჰოლის ხშირი მომხმარებელია, ხო? და ერთ დღეს შეაწუხა კატასტროფულმა ტკივილმა მუცლის არეში. Ну, ის გადაწყვეტს, რომ შეაჩეროს ალკოჰოლის მიღება, სიგარეტსაც ცოტა ხნი დაანებოს თავი და რაც თავარი გამაყუჩებელი დალია. ფაქტია, რომ ტკივილმა გაუარა და ისიც იგრძნო, რომ უალკოჰოლო თურმე როგორ უკეთესად გძნობ თავს. მოეშვა, ტკივილი აღარ აწუხებს, უკეთ გძნობს თავს, ხო? მან გააუმჯობესა ქცევა. შედეგად ტკივილმა გაიარა, მაგრამ ის არ განიკურნა ჯერ, რეალურად კი თურმე აღმოაჩნდა უმძიმესი ფორმის წყლული, კუჭის წყლული, ხო? ანუ განკურნებას შემდეგ სჭირდება ძალიან დიდი დრო და ძალისხმევა ნებელობის გამოვლენაც. ანუ რამინდა მითქვა, რომ განკურნება და გაუმჯობესება სხვადასხვა რამეა. სოციალურ ეტაპზე ადრე თუ მაგალითად მანჰეტენის პრესტიჟულ უბანში ცათამბრჯენში გინდოდა ცხოვრება ნიკოლ კიდმანის გვერდით, პოსტსოციალურზე კი ბაჭიებთან და ბეკეკებთან სოფელში დასახლება უფრო გიზიდავს.
Adre tu mțuac și ekceodi, ველაზე madit da gembrielat da sam mțuac de kone gaxnili da ekșeni biznesi iro. Ახლა კი ბალახს ჭამ სიამაყით და ვეგანური რესტორანი გახსნილი. Ადრე თუ ღამის კლუბებში ერთობი, ახლა ეკოსოფელში ერთობი. Ადრე თუ ნარკო მომხმარებელი იყავი ან ალკოჰოლის მომხმარებელი, ახლა ხარ სოკოების მომხმარებელი, ფსიქოდელიური სოკოების და ტრანსპერსონალურ მედიტაციაზე ხარ შემჯდარი. Anu, adre tu, magalitat, samșeneblo companie konda da galakis garshemo da centrshi betonis džungleb sašenebdi, ahla igivi adamieni sheizleba tavis kompania sirenebs ekosoflebis asašeneblat. Ki, tsadia da amaze kamati sisulelia, rom es qvelaperi namdvilat sheizleba chavtvalot tschovrebis gajansagebat. Magram, sustrab adamians, gajansageba, eshleba da ukve gamojamrteleba gonia. Pirobitat rom vtkvat, mesame etapi aris gajansagebis da ara gamojamrtelebis etapi. Qvela tsvlileba, da mishnolovani ragatsa da zhan kargat mesmis rom, qvela tsvlileba, radikaluri, gadaphaseba, gadmophaseba, tskhovrebis stilis da interesis shetsvla. Rad am etapistul să andam așa tebelia. Este ce gândesc bebi. Iseti uțna urida halia socialurat. Socialuri etapi din gând musulit u gând muftari adamian istuis. Rom revoluțiis ce gândesc bastoips. Adamian apicreps. Rom mașii mohta sigrmiseuli radicaluri transformația gamojamrteleba ravi sulieri quanturi gamoguizeba gansmenda ganshiosneba da kosmiuri tsnobierebis gaxsna. Aset koniat pevs. Ai titkos ის ყველაფერი რაც იგნებში წაგიკითხავს მითებში გაგიგია და ფილმებში გინახავს აი ესეთი რაღაც ჯადოსნურები აი ეს დაგემართა თითქოს ეხა მეც იგივე დამემართა თითქოს აი ეგეთი შეგრძნება გაქვს და ვაუ ეფექტია ვაუ რა მაგარია მაგრამ ეს სხვა რამეა ჯერ მეგობრებო და მოდი ნუვიჩქარებთ ეს რა თქმა უნდა ცვლილება შეიძლება შეგრძნების და ახმის დონეზე რადიკალური ცვლილება მაგრამ ამ საფეხურებრივი განვითარების სისტემის თუ ეტაპების მიხედვით არის მაინც ზედაპირული ცვლილება და არა სიღრმისეული. Მაგალითად ბავშვი ჯერ ხო ხავს, ხო? Შემდეგ სწავლობს სიარულს დგება, სიარულს სწავლობს, სიარული შემდეგ სწავლობს სირბილს და მეორე სწავლობს ხტუნვას. Da ეს განვითარების ეტაპებია, უდაოდ და თითოეული ცვლილება და ციკლი ამ განვითარების ცვლილებაში ძალიან ბევრ ამას ცვლის ცხოვრებაში და ახალ აღქმას და შეგრძნებებს ბადებს. Მაგრამ ზოგჯერ ადამიანს გონია, რომ თუ სიარული და ხტუნვაზე გადავიდა, ხტუნვა ეჩვენება გამოუცდელობის გამო, თითქოს მას შეუძლია ფრენა. Ან ლევიტაცია, ანუ ხტუნვა ეშლება ფრენაში. Და ესეც ერთის მხრივ ხანდახან ნორმალური გამოვლინება ამ ეტაპზე. Ასეთ ზედმეტ ილუზორულ დასკვნებს და ხიფლში ასე ვთქვათ ჩავარდნებს მალევე აულის გვერდს და ზომიერებით საღ გააზრებას შეძლებს მხოლოდ ადეკვატური ეგოს მქონე ადამიანი, რომელიც გულწრფელი შემეცნების მეტნაკლებად ჯანმრთელი თვითრეალიზაციის პროცესში იმყოფება და ასე თუ ისე დაბალანსებულად განაგრძობს ცხოვრების გზაზე სიარულს, რაც არც ისე ხშირია, მაგრამ არის. Socializația gavlili adamianebis garda, romelta nazili gadmodis postsocialoshi bunebrivi gzit, aseve ak khshirat khvtebian socialuri ego
დაუკმაყოფილებელი, ანუ სოციალიზაცია ვერ გავლილი პირებიც, რომლებიც ასე ვთქვათ, ეგოდან სულიერებაში გადმოხტომას ცდილობენ. ასეთ ადამიანებს რეალურად უფრო გაქცევის მდგომარეობა აქვთ, ისინი გამორბიან სოციუმიდან, სადაც არაფერი ან ბევრი რამ არ გამოუვიდათ, ვერ მიიღეს რაც უნდოდათ, დაუკმაყოფილებლები არიან, გაბრაზებულები შეიძლება ან ნაწყენები. Და თავშესაფარს ეძებენ პოსტსოციალურ ეტაპზე და სივრცეში. ასეთებს უწოდებენ დეზერტირ აქტივისტებს, მომდი ასე ვთქვათ, რომლებისთვის რეალურად ძალიან რთული, ურთულესი ან შეუძლებელიც იქნება მეოთხე და მეხუთე ეტაპამდე გაზრდა, რადგან ისინი ძალიან ღრმად შედიან იმიტაციის მდგომარეობაში, ხშირად, ანუ განსხივოსნების, გამოჯანმრთელების იმიტაციას ხშირად მიმართავენ, რაც ნამდვილ ტრანსპერსონალიზაციას და განსხივოსნებას თუნდაც თითქმის გამორიცხავს. ანუ ადამიანი აქ იწყებს მიზანსწრაფვას, მკვეთრ მიზანსწრაფვას სულიერებისკენ, ისევე როგორც თავის დროზე მიისწრაფოდა მატერიალური სიამოვნებებისკენ და სიმაღლეებისკენ. ამას უკვე შეგვიძლია დავარქვათ სულიერი მატერიალიზმი. იცით რა არის, ასეთ გამოქცეულები დავარქვათ, ასეთ გამოქცეულებში ეგო და თავდაჯერებულობა ისეთ მასშტაბებამდე შეიძლება გაიბეროს, კი არ გაიზარდოს, გაიბეროს. Ну, შესაძლებელია გეგონოს, რომ ხართვით სიყვარული, ხო, ხართვით უცხო პლანეტელი, ჯადოქარი, ქურუმი, შივას ინკარნაცია, ან ქართველიერის გადამრჩენელი მესია და სხვებისგან ამის აღიარებაც მოითხოვო სხვადასხვა ფორმით, ან ყოველ შემთხვევაში სადო. თერაპიის ამოცანა ასეთ სიტუაციაში არის ეგო გახადოს ადეკვატური. გოეთემ თქვა, რომ არ არსებობს მონა იმაზე უიმედო მდგომარეობაში, რომელიც თვლის თავს განთავისუფლებულად. ანუ ადამიანს არ ახასიათებს სიმართლის წურვილი, მას ახასიათებს კომფორტის ძიება და სიტუაციის, ინფორმაციის საკუთარი წარმოდგენების მოდელებს მორგება. ანუ ამ კატეგორიაში ინდივიდუალური რეალიზაციის გარდა გამორჩეულობის მოთხოვნილებაც ვლინდება. აი მაგალითად, სოციალურში, ხო, სოციალურ ეტაპზე გამორჩეულობა თუ განისაზღვრებოდა სოციალური სტატუსებით, ტანსაცმლის ბრენდით, მანქანის მარკით, ხო? აქ გამორჩეულობა განისაზღვრება სულიერი სტატუსის ქონით. უბრალოდ სულიერი სტატუსის ქონის სურვილით, ხო? მეტაგურუ, კიბერალქიმიკოსი, მეგაკოუჩი, ასტრომკურნალი, რა ვიცი, სიცილის მაგისტრი, სუნთქვის ოსტატი, ეზოთერიკოსი, იოგი და ასე შემდეგ. ანუ ამ ეტაპზე ადამიანი ძირითადად რასაც აკეთებს, მოგზაურობს, თუ რაიმეს აპრაქტიკებს, კითხულობს, თარგმნის, თუ სწავლობს, თუ ასწავლის, თუ საკუთარ გამოცდილებას გიზიარებს, აკეთებს ისევ და ისევ მაინც სხვების დასანახად, საკუთარი თავის უკეთ გასაყიდად, მაგრამ უკვე პლუს სხვებთან საკომუნიკაციოდ. ანუ მიზანი არის ურთიერთობა, ანუ საკუთარი კომუნის შესაქმნელად, შემოსაკრებად ხალხის გარშემო ან რომელიმე არსებულ ჯგუფში გაწევრიანება. რა თქმა უნდა, ყველა სხვადასხვა მიდრეკილება და გემოვნება აქვს და შესაბამისი ჯგუფები, მიმართულებები თუ ორგანიზაციებიც ყავს. მოკლედ რომ ვთქვათ, მას ურთიერთობები უნდა, ეს არის მთავარი მოთხოვნილება მათ შორის. ამ ეტაპზე, მესამე ეტაპზე ადამიანს არ აქვს ჯერ უნარი ინფორმაციის გაფილტვის
anu qalbisa da naqdis garchevis radgan es ar shedis mis interesebshi jer is irgebs ego anu misi ego irgebs akhal upro ganvitarebul upro progresul upro sasargeblo sulier dansatsmas qalbis da namdvilis upirobot garchevis unari da mzaoba igvizebs upro natsilobri igvizebs kholod meotkhe etapze ისევე როგორც მიჯაჭულობისგან განთავისუფლება პირველ, მეორე და მესამე ეტაპებზეც ადამიანი მიჯაჭულია მატერიალურ სამყაროს. ხო, ფულს, საგანს, ადამიანებს, კონცეფციებს. ხოლო მეოთხედან ზოგადად საგზნობლად სუსტდება მიჯაჭულობის მდგომარეობა, მაგრამ არ ქრება. აი მეხუთეზე კი ქრება клиент. გარდამავალ ეტაპს შეეხება, მეოთხე ეტაპს მივადგენთ, მე ასევე მას თვითმხილების ეტაპს დავარქმევდი, რაც ძალიან იშვიათი მოვლენა. აქ იშვიათად ხდებიან და ეხლა ახსნით რატო. აქ საქმე გვაქვს ბუნებრივი ზნეობის, თვითგაცნობიერების და დანახვის უნარის ერთობლივ მომწიფება გაერთიანებასთან. ეს ეტაპი ეგოსთვის მისი ადგილის მიჩენის პერიოდია, შეგვიძლია ასე ვთქვათ. ეგოისტური მდგომარეობიდან გამოფხიზლების და რეალურად საკუთარ თავზე მუშაობის ეტაპია. და ეგოს ბატონობის შემდეგ რეალური დალაგების, ანუ გენერალური უბორკის ეტაპია. საკმაოდ რთული ეტაპია და პერიოდი. ცნობიერება აქ მოძლიერებულია, ეგო დაკმაყოფილებული და რაც მთავარია თავის მოგრძალებულ ადგილას მიჯენილი. აქ ხდება შესაძლებელი ეგოს ბუნება შეცნობილი იქნას უკვე ფუნდამენტალურად. საკუთარი გაბერილი ეგოს ყველა ნიღაბი, სულიერი მატერიალიზმი აქ უკვე იშიფრება საკუთარი თავის მიერ და უკვე უინტერესო და მიუღებელიც ხდება იმ ძველ თამაშებში მონაწილეობა. ამ კატეგორიაში გადასულ ადამიანს საკუთარი თავის გაშიფრა, მოდი ასე ვთქვათ, და მხილება და სინაღდის კულტივაცია ხდება მისი მთავარი საქმიანობა. აქ იშვიათად ხდებიან ადამიანები, რადგან აქ სურვილით, მიზნით, გეგმით და ამბიციით და წარმოდგენებით ვერ ხდებიან, ძალიანაც რო გვინდოდეს. холот индивидис бунебриви симципит და ნამდვილობის მოთხოვნილებით იზრდება ადამიანი აქამდე. ასეთი ადამიანები იშვიათად არიან საჯაროდ აქტიურები და არ უყვებიან, ან ნაკლებად არ უყვებიან სხვებს თავისი შეგრძნება გამოცდილებების შესახებ, რადგან ისინი შიგნით არიან და იქ მუშაობენ. ანუ წინა ეტაპზე თუ ადამიანი მაინც გარეთ ეძებდა ურთიერთობებს, ყურადღებას, დაფასებას, აღიარებას, გამომწერებს, კლიენტებს, ფულს, ხო, გარედან ეძებდა ამ ყველაფერს, აქ კი ადამიანი შიგნით ეძებს და მეტ დროს ატარებს შინაგანი სამყაროს წიაღში. მინდა გავიხსენოთ ბორის პორშნევი და მისი საკმაოდ საინტერესო, მაგრამ საკმაოდ საკამათო თეორიაც, რომლის მიხედვითაც ყველა ადამიანი არ ითვლება ჰომო საპიენსად, ანუ მოაზროვნე ადამიანი არსებად. ხო, საინტერესოა. საერთოდ წინა ეტაპზე აზროვნებად ითვლებოდა, ანუ სოციალურ, ალბათ პოსტსოციალურშიც და ქვესოციალურშიც, რა თქმა უნდა, აი, როდესაც ადამიანს აქ დათვლის, გამოთვლის, დამახსოვრების, დაორგანიზების, სტრატეგიული ხედვის, ერუდიციის
ინფორმაციის ორგანიზების და გასაგებად გადმოცემის უნარი და ამ ყველაფრის ერთიანი კომბინაციის უნარიც თუ გაქვს, რომელიც სარგებლობის მომტანია, ხო? აი ამას ეძახიან ძირითადად აზროვნებას. არადა რეალურად მეოთხე ეტაპის გადმოსახედიდან ეს არის ტვინის მატერიალურ მექანიკური ბიოლოგიური თვისებების კომბინაცია. ანუ ჭკვიანია, ეს არის ჭკვიანობის მანიშნებელი, მაგრამ ეს არ არის აზროვნება. ჭკვიანია, მაგრამ ის არ არის მოაზროვნე, ის არაზროვნებს. ეს არ ნიშნავს ერთი და იგივეს. ანუ ჭკვიანი ადამიანი არ ნიშნავს მოაზროვნე ადამიანს, ხო? აზროვნება არის ინდივიდის პიროვნების დამოუკიდებელი ინტუიტიური გააზრების და ხედვის უნარი, რომელიც არც ესე გამოდის არც მესამე ეტაპზეც არ ვლინდება და არ იღვიძებს, არამედ მეოთხე ეტაპიდან ხდება ამის მომწიფება. ანუ ნამდვილ ჰომო საპიენსად ყალიბდება ამ ეტაპზე, რაც თურმე დიდი იშვიათობა. მე ვიტყოდი შემდეგნაირად, რომ აზროვნება იწყება მაშინ, როცა ადამიანს არანაირი სარგებლის შეგრძნება არ აქვს. როცა აზროვნებ, გონება არ ეძებს არანაირ სარგებელს საკუთარი თავისთვის. მე ასე მგონია. ამიტომ ამ ეტაპზე გადასვლა ძალიან იშვიათი მოვლენაა. ამასობაში უკვე მივადექით მეხუთე ეტაპს, რომელსაც უწოდებენ ზესოციალურ ეტაპს და ასევე ტრანსპერსონალიზაციის ეტაპს. ამ ეტაპზე გადასვლა თანამედროვე ადამიანისთვის არის უნიკალურად უიშვიათესი მოვლენა. მეოთხე თუ იყო იშვიათი ძალიან მოვლენა, ეს არის უიშვიათესი თანაც მოვლენა. აქ უკვე რეალიზდება ადამიანში არსება. ამ ეტაპზე ის მავნე პროგრამებისგან, მიჯაჭვულობებისგან თავისუფალია და არის უკვე სულიერი არსება, ანუ ჰომო ნოეტიკუს. ოღონდ რეალურად და არა იმიტაციურად, როგორც მესამე ეტაპზე გამოქცეულ დეზერტირებს ახასიათებთ. ეს ისეთი იშვიათი რამ არის, რომ ამ ეტაპზე ბევრი საუბარი ფიქრობ არ ღირს. რადგან ხშირად ხდება, როცა მსმენელის ეგო მარტივად ვარდება და იხიბლება და მხოლოდ ამ ეტაპზე ახდენს ორიენტაციას, ორიენტირებას და დამახინჯებულად აღიქვამს ხშირად და ზესოციალურ ეტაპზე ხედავს ხოლმე საკუთარ თავს პირდაპირ. არ დაგიმალავთ, მქონია არაერთი შემთხვევა, მაგალითად, როდესაც საჯარო საუბრები ლექცია ან მოხსენება მქონია ამ თემასთან დაკავშირებით, შემდეგ ბუნებრივია ზოგი რაღაც კითხვებს ვავ, ზოგი წერს თავის მოსაზრებას და ასე შემდეგ პოსტ შეხვედრის შემდეგ და არ დავმალავ, რომ იყვნენ ისეთებიც, რომლებიც აცხადებენ თითქოს გარკვეული კითხვის დასვა უნდოდათ, მაგრამ ფარულად თუ ცხადად აცხადებდნენ, რომ მე ზუსტად იმ მეხუთე ზესოციალური ეტაპის წარმომადგენელი ვარ, რომელმაც განიცადა გარკვეული შემდეგ ვარდნა, მეოთხეზე აღმოჩდი, მერე მესამეზე, ეხა ვცდილობ ისევ მეხუთეზე დაბრუნებას, ან ეხლაც იქ ვიმყოფები და ასე შემდეგ. რეალურად მოდით მოკლედ მიგანიშნებთ ერთ რამეს. ფიქრობ და თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ ამ ეტაპზე მყოფი ადამიანი ეხლა ამ გადაცემას არ უყურებს და მით უმეტეს ხვას არ უყვება და არც აფიქრებს და არც უნამიოკებს იმის შესახებ, რომ ამ საფეხურზე იმყოფებოდა ან ახლაც არის. იმისათვის, რომ მივხვდეთ, ხო, მოდი ხა ცოტა სერიოზულად, იმისათვის, რომ მივხვდეთ, რაოდენ უნიკალური ეტაპია,
ზე სოციალური ეტაპი გამოვიყენოთ ქრისტიანული სიმბოლიზმი, რომელიც კარგად მიგვახვედრებს ან დაახლოებით გასაგებს გახდის რასთან გვაქვს საქმე. ავიღოთ წმინდა გიორგის ხატი, წმინდა გიორგის სიმბოლიკა. Ის არის გამარჯვების სიმბოლო, ხვასია. Რაზე გამარჯვების? Ამბობენ, რომ არის ბოროტებაზე გამარჯვების. Კი, მაგრამ ეს არის ეგზოტერიული განმარტება. ეზოტერიული განმარტებებიდან ერთ-ერთი რომ ამოვირჩიოთ, არადამ, ბევრი განმარტება მსმენია სხვადასხვა ადამიანისგან, წამიკითხავს, მაგრამ ფიქრობ, ყველაზე უნივერსალური არის ის, რომ გველი, რომელიც გამოხატულია წმინდა გიორგის ხატზე, არის ეგო. Ზოგი ამბობს, ეს არის ეგოს დამორჩილების სიმბოლო. Შეიძლება, მაგრამ მე ვიტყოდი, რომ უფრო ეგოზე გაზრდის სიმბოლო. Ქრისტიანობაში ხატზე მოცემული ყველა დეტალი წარმოადგენს ადამიანის შიგთავს და ერთიანობას აჩვენებს. Მაგრამ ნახეთ როგორი კუთხით. გველი არის ეგო. ცხენი, თეთრი, არის სხეული ადამიანის, ჯანმრთელი სხეული. თეთრი იმიტომ არის ასახული. თავად გიორგი არის ცნობიერება, რომელიც ამხედრებულია სხეულზე, ანუ სხეულზე, ბიოლოგიაზე, ინსტინქტებზე უფრო ძლიერია, უფრო ზემდგომი ინსტანცია, ხოლო შუბი არის ნებელობა. და ეს ყველაფერი ადამიანში არის. Ხო, და რა თქმა უნდა, ის ნებელობა აკონტროლებს და არეგულირებს ეგოს ბუნებას. და ამ ხაზზე ფაქტობრივად არის ასახული ჯანმრთელი ადამიანის მდგომარეობა. და მასში ყველა მოცემულობის ჰარმონიული, ჯანმრთელი და სწორი განლაგება. ეგო არის თავის ადგილას ქვემოთ. Შემდეგ მოდის სხეული ჯანმრთელი. მასზე უკვე ზის თავად ცნობიერება, რომელსაც აქვს იარაღად თავისი ნებელობა. ამიტომაც ამ ხატს და წმინდა გიორგის უწოდებენ და საერთოდ ასოცირდება გამარჯვებასთან. და ასეთი ადამიანი, ასეთი არსება არის გამარჯვება. Ანუ შეგვიძლია შევადაროთ და პირდაპირ ვთქვათ, რომ არა მეხუთე ეტაპის წარმომადგენელს გავს წმინდა გიორგი ამ შემთხვევაში, არამედ მეოთხე ეტაპის სიმბოლური ასახვა არის წმინდა გიორგის ხატი. ლაოძიმ ერთხელ თქვა: ვინც ხვა და ამარცხა, ძლიერია, მაგრამ ვინც საკუთარი თავი და ამარცხა, ის ასჯერ უფრო ძლიერია. Ხოლო აი მეხუთე ზე სოციალური არსება არის და შეგვიძლია გავრისკოთ და შევადაროთ ქრისტეს ცნობიერებას და მისი ტოლფასი მდგომარეობა. ასევე შეგვიძლია ბუდისტური ტრადიციიდან მილარეპა შევადაროთ მეოთხე ეტაპის მდგომარეობას. მილარეპა, რომელიც არის ისტორიული ფიგურა და წარმოადგენს უდიდესი ტრანსფორმაციის მაგალითს, უდიდესი კვანტური ნახტომის მაგალითს, ანუ გამარჯვების მაგალითს. მან გამოიმარჯვა თავის ეგოზე, თავის ინსტინქტებზე, თავის ტკივილებზე და მან აბსოლუტური ტრანსფორმაცია მოახდინა თავისი მდგომარეობის საქციელის. ან დაალაგა თავისი ძალზე დარეული და ასევე უამრავი დიდი ნიჭებით და უნარებით დაჯილდოებული პიროვნება. ხოლო მეხუთე ეტაპს შეგვიძლია შევადაროთ თავისუფლად გაუტამა ბუდა. მოდით ბაგავად გიტაში მოყვანილი ამონარიდიც გამოვიყენოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. იქ არის ნათქვამი: ვინც კმაყოფილდება იმით, რაც თავისით ხდება, ვისაც არავისი არ შურს, არ აქცევს ყურადღებას ამ სამყაროს დუალისტურ გამოვლინებებს და ერთიანად ხვდება წარუმატებლობას და წარმატებას, ის თავისი ქმედებებით არასოდეს მოხვდება მიზეზ-შედეგობრივ მონობაში.
და შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს მდგომარეობაც კარგად ასახავს მეხუთე ეტაპის ცნობიერებას და მდგომარეობას. ახლა მოდით უფრო დეტალურად გავერკვიოთ, თუ რა გამოვლინებები აქვს ამა თუ იმ ეტაპს. პირველ ეტაპზე მეს გამოვლინებას, მეს შეგრძნებას აქვს ეგოს გამოვლინება. ეს არის ეგო. მეორეზე არის ნიღაბი. საერთოდ ფსიქოთერაპიულ გარკვეულ მიდგომებში ადამიანის ეგო თუ ძალიან სუსტია, ის უნდა გაძლიერდეს. ანუ ადეკვატური უნდა გახდეს, რათა სოციალიზაცია გაიაროს. სხვა შემთხვევაში სოციალიზაცია ვერ გაივლი, ვერ მოხდება ეს სოციალიზაცია საერთოდ, ვერანაირი. და თუ ეგო გაბერილი გაქვს, ის უნდა ადეკვატურ ზომიერ ნიშნულამდე ჩამოვიყვანოთ. შემდეგი ეტაპი არის ადამიანის უნიკალურობის და ინდივიდუალურობის გამოაშკარავება, რომლის შემდეგ ის შესაძლებელია და უნდა გადაიზავოთ პიროვნებაში. ხოლო შემდეგი საფეხური არის არსების მეხუთე გაღვიძება, ანუ განსხივოსნება. სხვადასხვა სტადიებზე ადამიანის ქცევის და ქმედების სხვადასხვა რეგულატორები მუშაობს. პირველ ეტაპზე მუშაობს ქაოსური ემოციები და სურვილები, მეორეზე არის მოტივები და მოთხოვნილებები, მესამე ეტაპზე მაღალ ფასეულობებზე დამყარებული კონცეფციები და რწმენები, ხოლო მეოთხედან იწყება და მეხუთეზე უკვე რეალიზდება, იფურჩქნება ჭეშმარიტი ცხოვრების არსი და აზრი. გარე მოტივაციას რა შეეხება, პირველ ეტაპზე გარე მოტივაციას წარმოადგენს სტატუსის შეძენა. თავარია კონდეს კარგი სტატუსი. მეორე არის ფული და მატერიალური დოლათი. მესამეზე კი ეს ყველაფერი ეპრიმიტიულებად და თავარი მამოტივირებელი ხდება ადამიანური გახსნილი გულწრფელი ურთიერთობები. მეოთხეზე უნიკალური შესაძლებლობები. მეხუთეზე, როგორც ასეთი მოტივაცია აღარ არის საჭიროება, აუცილებლობა არ არის, ისედაც გამტარია ის უნიკალური შესაძლებლობების და ჰარმონიულად ბუნებრივად იყენებს მათ. არ დაგვავიწყდეს ის, რომ ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ, მე ასე ვთვლი, რომ სამწუხაროა, მთავარი გარე მოტივაცია არის სტატუსი, ანუ პირველი ეტაპისთვის დამახასიათებელი. ისე პარალელურად შეგვიძლია ვახსენოთ დევიდ მაკილანდის თეორიას და გავიხსენოთ მისი მოტივაციის ფაქტორები. ოთხი ფაქტორი ჰქონდა მას შემუშავებული. პირველს უწოდებდა ძალაუფლების მოთხოვნილება, მეორე ეტაპზე ვლინდებაო მიღწევების მოთხოვნილება, მესამეზე სხვებთან ოფნის ანუ ურთიერთობების და მეოთხეზე შემოქმედების მოთხოვნილება. პირველ ეტაპზე ადამიანის ამომავალ წერტილს წარმოადგენს მე. მე, ანუ მე მიღებენ, მე არ მიღებენ, აი ზუსტად ამაზეა დამოკიდებული მისი ცხოვრება, იღებენ მას თუ არ იღებენ. მეორე ეტაპზე არის სხვები, ანუ აქ მნიშვნელოვანია სხვების აზრი, რას ამბობენ, რას ფიქრობენ ისინი შენზე. მესამე ეტაპი არის სამყარო, ანუ სურვილი დაუახლოვდეს სამყაროს, შეიცნო სამყარო, მეტი ინფორმაცია მასზე და როგორ შემდეგ გამოვიყენო ეს თავის გამოსახატავად. მეოთხე ეტაპზე არის შინაგანი სამყარო, ამომავალი წერტილი, ესე იგი არის საკუთარი თავის დაკვირვება სინდისის მდგომარეობიდან. მეხუთე არის უკვე ღმერთი, დაო, როგორც გინდათ ისე უწოდეთ, ანუ სამყაროს სიღრმიდან ხედვის უნარი.
Modit chevekhot morals da avtodritetebsats. Moraluri regulatorebis mkhriv, kho, pirlo stadiaze mushaobs tvit gadarchenis instinkti, kholot da primitiuli egoisturi sindisi. Romelits akontroleps da aregulirebs shens ktsevas da sadats shesabamis avtoritetebze stordebi. Da, სწორება ხდება ამ შემთხვევაში კრიმინალურ ავტორიტეტებზე ან ჩინოვნიკებზე. მეორე არის კონვენციალური მორალი, ანუ მე შენ და შენ მე. მე შენ გიკეთებ ამას და შენ მე უნდა გამიკეთო სანაცვლოდ ეს. აქ ხელმძღვანელობენ და რეგულირებენ ყველაფერს კანონდებლობით როგორც წესი და მათ შორის მორალური თვალსაზრისით 10 მცნებითაც. მაგალითისთვის Anu, kargat tu moiktsebi, gekneba meti, cudat moiktsebi, daijebi. Ak zneobas martavs, ziritadat tsesebis da moralis dargvebis shishi, anu shishi martavs. Ak avtoritetebi arian, tanamdebobis pirebi, hierarkhiulad magali mtsodebebi, akademiuri mtsodebebi, specialistebi, biznesmenebi, intelektualebi, showmenebi da qvela, vins televiziashi khshirat chans. Anu televiziashi khshirat vins chans is qalibdeba avtoritetat. Ik arak did mishnoba is kompetenturia tu naklevat kompetenturia, mtavaria tu televizorshi khshirat chanxar, esegi shen tebi avtoritetii socialuri etapis tarmovadgelebistvis. Mesameze ak ukve adamiani dapikrdeba upro ghrmat igebs da arqvs karmiuli valebis shesakheb informatsias da printsipebs. Ho astrologiur gamotvlebs iqenebs ikvlebs sakutari motsemulobis თავისებურებებს და ხვდება რომ ჯობია ზნეობრიობა, ნამდვილად ჯობია და ურთიერთ პატივისცემაზე დამყარებული თანაბარ უფლებიანობა. რაც მასვე თავისუფლებას ანიჭებს და ეს მოსწონს. აქ ავტორიტეტებს წარმოადგენენ შემდეგი სტატუსის მქონე პირები: სენსეი, გურუ, ეზოთერიკოსი, მედიუმი, ანუ ოდნავ მეტაფიზიკური მიმართულების და მიღმიერების მიმანიშნებელი სტატუსები. მეოთხეზე ადამიანს ბუნებრივად უმწიფდება ზნეობრივი კანონი საკუთარ თავში. Ara აღზრდის, ara შიშის და ara ბენეფიტების გამო, არამედ ბუნებრივად ყველაფრისგან დამოუკიდებლად. Და შესაბამისად ავტორიტეტებით და სტატუსებითაც სტატუსებით მანიპულაციის მიღმა გადის რა. პატივს სცემს გარკვეულ კატეგორიის ადამიანებს ხადია, მაგრამ ავტორიტეტებად ცდილობს, რომ არავინ გაიხადოს და არც თვითონ ცდილობს გახდეს ვინმესთვის ავტორიტეტი. მას უკვე აღარ აინტერესებს დიდად ამ ეგოს ატრაქციონებში მონაწილეობა. Აქ ხდება ეგოს გამოყოფა, ну, ცნობიერებისგან. Ხოლო მეხუთეზე ნამდვილი სულიერება ისადგურებს, ხო? საკუთარ თავზე პასუხისგებლობის სრული აღება სამყაროს და ღმერთის წინაშე და მადლიერება ამ ყველაფრისთვის. აქ ადამიანი არის გამტარი სამყაროს დანიშნულებისა და ჰარმონიაშია საკუთარ წარსულთან, აწმოსთან და მომავალთან. Დარწმუნებული ვარ სექსის და ფულის საკითხით გაინტერესებთ და პირველ ეტაპზე სექსის მიმართ მიდგომა ვლინდება შემდეგნაირად. სიყვარული არ არსებობს, არსებობს მარტო კარგი ჯანმრთელი ჯიგრული სექსი. მეორე ეტაპზე სიყვარული არსებობს მხოლოდ მაშინ, როცა სოციალურად გერგება პარტნიორი. ანუ იმასთან გინდა ურთიერთობას და სექსიც რომელიც გაწყობს სოციალური სტატუსისთვის. ანუ მაწყობს, ესე იგი მინდა. მაწყობს, ესე იგი მიყვარს. ასე მუშაობს აქაური მიდგომა. მესამე ეტაპზე
სექსი და ურთიერთობები ისევ მნიშვნელოვანია, მაგრამ ფასეულობები იცვლება. Სექსი აქვს მასთან, ვისთანაც გულწრფელობა და გახსნილობა გამოსდის. Აქ ხშირად ინტერესდებიან ტანტრიული სექსით მაგალითად. მეოთხე ეტაპი, აქ სექსი აქვს მხოლოდ იმ ერთადერთ ადამიანთან, ვინც უყვარს გაცნობიერებულად. მეხუთე ეტაპზე კი სექსი საერთოდ არ არის აუცილებელი და აქვს თუ არ აქვს, ამასაც დიდი მნიშვნელობა არ ენიჭება. Რაც შეეხება ფინანსებს. სხვადასხვა სტადიების მიხედვით სხვადასხვა მიდგობა ხდება ფულის მიმართებაშიც. Პირველ ეტაპზე კრიზისული სიტუაციის დროს, მაგალითად აი პანდემიის კრიზისული სიტუაცია გავიხსენოთ. Როდესაც ფინანსურად კრიზისული სიტუაცია ვლინდება, ადამიანი იწყებს ხარჯის მინიმიზაციას. Ანუ თუ კრიზისია, მოდი ეკონომიურად ვიცხოვროთ, ხარჯები შევამციროთ და ასე შემდეგ. მეორე ეტაპზე ადამიანი შემოსავლის მაქსიმალიზაციაზე გადაზის, ანუ გაზრდაზე. თუ არის კრიზისი, მოდი უფრო მეტი ვიმუშაოთ, მეტი გავაკეთოთ, რომ გავზარდოთ და შევინარჩუნოთ ფინანსური შემოსავალი, ვთქვათ. მესამე ეტაპზე ვლინდება სარგებლობის მაქსიმალიზაცია. Ანუ სასარგებლო მიმართულებებს მივაწვეთ და შემოსავალი თანდათან ისევ დარეგულირდება ან გაიზრდება, ასეთი მიდგომა. მეოთხეზე სტრატეგია შემდეგია: ძალისხმევის მინიმალიზაცია. Ანუ როდესაც ფულს, ასე ვთქვათ, ცოტა მჩატეთ ექცევი, ანუ როდესაც ფულს არ მიზდევ და არ იძაბები ზედმეტად ფულთან მიმართებაში და ის თანხები, რაც თქვენ გჭირდებათ, უფრო მარტივად და ხანდახან თავისით მოგდით. აი მეხუთეზე იგივეა, მაგრამ უფრო მარტივად ყველაფერი. ანუ პრინციპი რაში მდგომარეობს? ფულს თუ მიზდევ, ისიც გარბის. ფულს თუ არ მიზდევ, ის უფრო მარტივად მოგდის. კეთილი. მოდით შემდეგი გამოვლინებებიც განვიხილოთ. სულიერი მდგომარეობის მიხედვით პირველ ეტაპს შეგვიძლია ვუწოდოთ სულიერად მძინარე, ანუ ჩრდილი. მეორე ეტაპს სულიერად არაჯანმრთელი, ანუ ეგო. მესამეზე სულიერად ცნობის მოყვარე, ანუ ინდივიდუალიზმი. მეოთხე სულიერი გამოღვიძება, ანუ ცნობიერება. მეხუთეზე სულიერად ჯანმრთელი, ანუ არსება. პიროვნული ზრდის და ცოდნის მიხედვით რო გავსაზროთ. პირველი არის ემბრიონი, ანუ ხეპრე. მეორე არის ბავშვი, ანუ უცოდინარი. მესამე არის გარდატეხის ეტაპი, ანუ მოყვარული. მეოთხე არის საკუთარ თავზე მუშაობის პერიოდი, ანუ მკვლევარი, ხოლო მეხუთე არის ზრდასრულობა, ანუ პროფესიონალი, ანუ კოსმიური სიბრძნის მატარებელი ადამიანი. შესაბამისად, პირველ და მეორე ეტაპებზე საკუთარი თავისგან გაქცევის გზებია. მესამე ეტაპიდან გარემოსთან დაახლოების გზა არის. მეოთხე ეტაპიდან კი საკუთარ თავთან დაახლოების. მეხუთედან კი სამყაროს და მის ერთიანობა. მოდით რელიგიურობაც ვახსენოთ და პირველ და მეორე ეტაპზე რელიგიური ადამიანი ერთ რელიგიას მიიჩნევს ჭეშმარიტ წავლებად და სხვები იდიოტები ჰგონია. ათეისტებიც ასე იქცევიან ხანდახან მათ შორის, როდესაც თავის მატერიალისტურ მსოფლმხედველობას მიიჩნევენ ჭეშმარიტება და სხვა ადამიანების რწმენას თვლიან აბსურდ სისულელე და იდიოტობად, ხო?
მესამე ეტაპზე სპირიტუალური ადამიანი დავარქვათ, რომელიც მიმღებელი და უფრო მეტად გახსნილია ყველა კულტურის და სულიერი ტრადიციის თუ რელიგიის მიმართ. ინტერესდება მათი. ამ ეტაპის წარმომადგენლები ზოგჯერ ცდილობენ შექმნან ახალი ეკლექტური სწავლებები, სისტემები, სკოლები, სექტები და ასე შემდეგ. აქ ვლინდება ეს. მეოთხე ეტაპზე ადამიანი მწიფდება სულიერად და არ ეჯაჭვება არც ერთ სისტემას, არც რელიგიას, არც სწავლებას და არც იდეოლოგიას. Მუშაობს საკუთარ თავზე, მოკლედ და მარტივად რომ ვთქვათ. მეხუთე ეტაპზე რეალურად სულიერი არსება ხარ, როცა არც რელიგია გჭირდება, არც სულიერება, არც პრაქტიკები, არც რიტუალები, არც პიროვნული ზრდის ტრენინგები და შესაბამისად ასეთი არსებები არ ქმნიან არც რელიგიებს, არც სისტემებს და არც სკოლებს და არც სულიერ საწმოებს აყალიბებენ. Ფიქრობ, საინტერესოა, როგორ ვლინდება ღმერთის კონცეფტი ამ ეტაპებზე. პირველ და მეორე საფეხურზე თვლიან, რომ ღმერთი არის ადღა ჩორს, გააყენებულად, ყველასთვის მიუწვდომელი, სხვადასხვა ფორმით წარმოდგენილი. მესამეზე აღმოაჩენენ იდეას მესამე ეტაპზე, რომ რასაც ვეძებთ ჩვენშია, ჩვენში ყოფილა ღმერთი, ნირვანაც, ჩვენშია ქრისტეც, სასუფეველიც და ღმერთი იყურება ჩვენი თვალებით და ასე შემდეგ. მაგრამ აქ ადამიანი არ დაგვავიწყდეს არის ეგოისტი, მაინც. და წარმოგიდგენიათ ალბათ როგორ არასწორად და დამახინჯებულად მცდარი აღქმებით დახვდება ასეთ აღმოჩენებს. და თეოლოგიური ტერმინი რო ვიხმაროთ, ხიფში მარტივად ჩავარდება. ასეთი მაგალითი, რომელსაც ხშირად ვიყენებ, არის ერთ-ერთი სუფის ისტორია. სუფიურ საძმოში მოიხსენებათ პრაქტიკოსები მუშაობენ საკუთარ თავზე მრავალი წლის განმავლობაში, რათა ზუსტად მოახდინონ ღმერთთან გულისმიერი დაკავშირება, მისი შეგრძნება, სიყვარულის მდგომარეობის და გულის გახსნის მდგომარეობის მიღწევით. ხოდა ერთ-ერთი სუფი, რომელიც აღმოაჩენს ზუსტად იმ კონცეფციებს და საკუთარ თავში გაატარებს ამ ყველაფერს, უცებ დაიწყებს არანორმალურივით აქეთ-იქით სირბილს, ყვირილს, რომ მე მივხვდიო, რომ ღმერთი მე ვარო, მე გავაცნობიერე ღმერთი მე ვარო და ამ საძმოში და ამ კომუნაში დახტო და დარბოდა გიჟივით და ამას გაიძახო და ძალიან ხმამაღლა. საძმოს წევრები აკვირდებოდნენ, მაგრამ ცოტა ხანში გადაწყვიტეს, რომ ის იყო არაადეკვატური, ან შაითანი შეუჩდა მას და შეპყრობილი იყო. და საბოლოო ჯამში შეიპყრეს და როგორც მახსოვს, ან მოკლეს, ან გარკვეული მიზეზების გამო გარდაიცვალა ეს სუფი. რატომ მოიყვანე ეს მაგალითი? ზუსტად ასეთი მდგომარეობა აჟიტირებულობის, ხტუნაობის, ხიფლში ჩავარდის, როდესაც შენ ჯერ ბოლომდე არ ხარ მზად იმისათვის, რომ ეს ცოდნა, ეს კონცეფტები ისე დაალაგო, რომ შენში იყოს ადეკვატური ჰარმონიული მდგომარეობა, სადაც შენი და გარემოს თანაცხოვრებაც იქნება მშვიდი და უპრობლემო. ეგო რეალურად ახალი მასშტაბების პერსპექტივით იგრძნება საერთოდ, ეგ ახასიათებს. და ამ საფეხურზე, მესამე ეტაპზე, აღმოჩენების უკვირს ზოგადად და ოცდება და გაიძახი ზუსტად ვაიმე რა ჯადოსნურობაა, რა მეჯიქობაა და რა მაგარია საერთოდ მეტაფიზიკური შესაძლებლობები თურმე და თურმე ვინ ყოფილართ, ვაუ და ასე შემდეგ. ანუ იბერება ეგო და სხვების შემდეგ გამოფხიზლებაც და სხვების გადარჩენაც გინდება ხოლმე ამ მდგომარეობაში. აქ პატარა იგავი კიდე მინდა მოყვე. როდესაც ერთი ახალგაზრდა და კაცი ადიოდა მთის მწვერვალზე, აიტაცებდა ხელებს ზეცისკენ და ღმერთს შესთხოვდა: ღმერთო, მომეცი ძალა იმისათვის, რომ შევცვალო ეს ადამიანები, ეს სამხარო უკეთესობისკენო. მაგრამ პასუხი არის მონაზეციდან. გავიდა კიდე წლები, შექმნა ოჯახი ამ ადამიანმა,
შვილები ეყოლა, მივიდა ისევ ამ თაზე და ისევ შეძახა ღმერთს, ღმერთო, მომეცი, ძალა, რომ შევცვალო ჩემი ოჯახი უკეთესობისკენ და გამოვაფხიზლო ისინი. ხმა? Ისევ არის მიზეციდან. Გავიდა კიდევ მრავალი წლები, მოხუცდა ეს ადამიანი და უკვე მოხუცებულობის პერიოდში, მოხუცებულობის ჟამს, ისევ მივიდა ამ მთის წვერვალზე, ატყორცნა ხელები და სთხოვა ღმერთს, ღმერთო მომეცი ძალა, რომ ჩემი თავი შევცვალო. Და ამჯერად ზეციდან მოესმა ხმა. Აი ზუსტად აქედან უნდა დაგეწყო ორა. Აი ეს იყო ღმერთის მესიჯი. Აი ზუსტად ამაზე მაქვს საუბარი. მეოთხე ეტაპზე ადამიანი უკვე ეგოს ბატონობისგან გამოდის. Და ღმერთის არს გრძნობს და აღიქვას ამპარტავნობის და ამბიციის გარეშე. შვიდად. ცდილობს ეს ბალანსი უფრო გაიმყაროს და ამაზე ბევრს მუშაობს. Ის უკვე მარტივად არჩევს პირველ, მეორე და მესამე ეტაპზე ადამიანთა მიდგომის არაჯანსაღ გამოვლინებებს და მათ მხარეებს კარგად ამჩნევს. მეხუთეზე ადამიანი არის თავად გამტარი, შერწმულია ღმერთთან, ანუ ჯანმრთელია და როცა ხარ ჯანმრთელი, აღარ გიკვირს, აღარ ხტუნაობ და არც ცხვირაწეული დადიხარ სულიერი სტატუსებით, არ ჭირდება უბრალოდ. ნათქვამია ადრე, რომ რეალური სულიერება არის, როცა სულიერებისგან სწრაფვისგან თავისუფლდები და ხვდები, რომ ეს სისულელია. დიონისე აეროპაგელმა მშვენივრად თქვა თავის დროზე, რომ ღმერთი იწყება იქ, სადაც მთავრდება მასზე ჩვენი წარმოდგენები. საერთოდ სულიერებაში ფარისევლობაც ხშირი მომენტია და მოდით მოკლედ განვიხილოთ, როგორ ვლინდება სულიერი ფარისევლობა ამ ეტაპებზე. თუ სოციალურ საფეხურზე და ქვესოციალურზე, მაგალითად ადამიანი როცა ტრანსპორტიდან პირჯვარს იწერს ტაძრის დანახვისას, ხო? არა და ხუთი წუთის წინ ნათესავსთან მეზობელს წევლი და გულში, ხო? ანუ მაგალითად ღმერთს მხოლოდ ეკლესიაში აღიქვას და ეკლესიის გარეთ ისე იქცევა, რომ ავიწყდება მისი არსებობა საერთოდ. სიამოვნები და სიამაყით აფიშირებს რელიგიური რიტუალების არსებობას მის ცხოვრებაში, ხო? აი მაგალითად დიდი სანთლის ანთებით მხოლოდ საკუთარ ეგოისტურ სურვილების ასრულებას სთხოვს უფალს. Რა არის ეს თუ არა სულიერი ფარისევლობა, ხო? და მეთანხმებით. აი პოსტსოციალურ საფეხურზე ხშირად იგივე შემდეგნაირად ვლინდება და ჩანს. მაგალითად, ადამიანი თავის ინსაითებზე გვიყვება, ან ასწავლის სხვას სულიერ გამოფხიზლებას და ყველა ვიდეო მიმართვა, ან პოსტი აგრესიით, კრიტიკით, ან ნამასტეთ იწყება ხოლმე, ხო? მაშინ როცა რეალურად ფსიქოტრაუმების დიდი ნაწილი ჯერ კიდევ არ გადაუმუშავებია ადამიანს და ბევრი პრობლემა აქვს სხვა და სხვა ასპექტში და ამას მალავს საკუთარი თავისგან. ასევე ხშირია იოგას ასანებში და მედიტაციის დროს გადაღებული ფოტოების გამოქვეყნება სოციალურ ქსელებში. საკუთარ შეგრძნებებზე და პიროვნულ მიღმიერებაში გასვლის გამოცდილების თხრობა საჯაროდ. ამ საქმიანობასაც ძალკე მე უწოდებდი სულიერ ფოტომოდელობას და ახაც ხდება აფიშირება თავისი პირად ინტიმური შინაგანი პრაქტიკების თუ რიტუალების გარკვეული რეალურად ბენეფიტების მიღების მიზნით. იგივე აქ ყველაფერი, მხოლოდ ფორმა იცვლება. მორალისტური ტონით, როცა და სიამაყით, როცა აცხადებენ, მე მორწმუნე ვარ, მე მარხვას ვიცავ, მე მოძღვარი მყავს და თითქოს პრივილეგირებული ზემოდან გიყურებს ადამიანი ამ დროს, ხო? მესამე ეტაპზეც იგივე ვლინდება ხშირად. მაგალითად,
მე მანტრებს ვკითხულობ, მე ვმედიტირებ, მე გურუ მყავს, მე სენსეი მყავს. ან ზოგიერთი პირიქით ამბობს, მე ვარ გურუ, მე ვარ გრაფ სენჟერმენთან კავშირში, რომელიც ასტრალში დავამყარე და მე მოგიყვებით, რაც უნდა ქნათ, როცა მიაღწევთ საჭირო ეტაპს და თუ გინდათ ჩემნაირი გახდეთ, მომისმინეთ. Და რა თქმა უნდა, ესეც იგივე ფარისევლობა და ეს ყველა ტრადიციაში, კულტურაში ვლინდება და შესაბამისად პირველ მეორე და ეტაპზეც თავისი გამოვლენის არეალი აქვს. ანუ საკუთარ თავზე მუშაობის ცნება ამ ეტაპებზე გაუფასურებულია, დამახინჯებულია და გაპოპკორნებულია, ესე დავარქვი. მეორეზე თუ ბესტსელერებს და ბესტსელერი წიგნები თუ სემინარები სათაურდება, თუ როგორ გავხდეთ მილიონერი 5 დღეში, პოსტსოციალური ეტაპი ბესტსელერები სათაურდება შემდეგნაირად: როგორ გამსხივოსდეთ 5 დღეში. საერთოდ მეოთხე ეტაპზე უკვე ადამიანს სულიერი როლ მოდელობა და ფასტფუდის მოხმარება აღარ იზიდავს. ის უღრმავდება და რეალურად მუშაობს საკუთარ თავზე და არ ყვება ამ პროცესების შესახებ. ანუ თავის გაყიდვაზე აღარ აკეთებს დიდ აქცენტებს. ანუ შეგვიძლიათ ამამოთ ვთქვათ, რომ გაცილებით ადვილია საკუთარი თავის შეფუთვა, სხვების შესაცვლელად და გამოსაფხიზლებლად ყიჟინის მორთვა, ვიდრე რეალურად რა იმის შეცვლა, გადალახვა და ზრდა ოღონდ საკუთარ თავში. ჩვენ ფიზიკურად ვერ ვიპოვით დღეს დედამიწაზე ფსიქიკურად 100% ჯანმრთელ ადამიანს და გეტყვით რატო. რადგან სამყაროში დაბადება უკვე დიდი ტრავმა ავტომატურად ბავშვისთვის. დაბადებისთანავე ბავშვის ტვინი იყოფა ორად, კონდენსატორი იყოფა ორად. ხდება აღქმის გაორება. ერთიანობის შეგრძნებიდან, დედის მუცლის მშვიდი ერთიანი მდგომარეობიდან გამოდის დუალისტურ ხმაურში, სიცივეში და ყველაფერი იწყება ძალიან სხვანაირად. და ის იწყებს ახალ მოგზაურობას და გამოცდილებას, რასაც ეს ჩვენი ცხოვრება ჰქვია. შემდეგ უკვე გარემო, ოჯახის, სკოლის, ქუჩის, სოციუმის სახით უდიდეს გავლენას ახდენს შემდეგ ჩვენზე. საჭირო დაუცილებელსაც სწავლობთ მათგან, რა თქმა უნდა. მაგრამ ხშირ შემთხვევაში გაცილებით მეტ ტრავმასაც გვაყენებენ დამატებით. როგორც ზევით აღნიშნე, პირველ მეორე ეტაპზე ადამიანი არსებობისთვის ბრძოლობს, ხო, რეალურად. ზოგს ეს გამოზდის კარგად, ზოგს ცუდად, მაგრამ არ აქვს მნიშვნელობა. მაინც ტკივილი გროვდება სხვადასხვა ფორმით და გამოვლენაც სხვადასხვანაირი აქვს. სოციალური საფეხურისთვის განკუთვნილი თერაპია რეალურად მიზნად ისახავს, რომ სოციუმში ჩაჯდე, მოერგო, სოციალიზაცია გაიარო, რაც, რა თქმა უნდა, აუცილებელია და გასავლელი ეტაპია. ხოლო მესამე ეტაპზე ეს თერაპიული მიდგომები ნაკლებად მუშაობს. ანუ სოციუმში თუ შეგიძლია წარმატებულად ცხოვრება, ითვლები ჯანმრთელად. ხო, ასეა. და ეს მიდგომა შემდეგი ეტაპებისთვის რეალურად უკვე ავანტყოფურად და არაჯანსაღად აღიქვება. ჯიდუ კრიშნამურტიმ ზუსტად ამას გულისხმობდა, როცა ამბობდა: "It's no measure of health to be well adjusted to a profoundly sick society." ანუ არ არსებობს არანაირი ჯანმრთელობის საზომი იმისთვის, რომ მოერგო ღრმად დაავადებულ საზოგადოებას. ანუ თუ ერგები ღრმად დაავადებულ საზოგადოებას, ეს ნამდვილად არ არის ჯანმრთელობის მაჩვენებელი. ამ ეტაპზე ადამიანი
ცდილობს და გადის უკვე სხვა ტიპის თერაპიას. ამიტომ ცდის სხვადასხვა ტექნიკას, მეთოდს, პრაქტიკებს, ახალ კონცეფციებს და რწმენებსაც მეტნაკლები ეფექტურობით, ხო? ცდილობს განკურნებას და შემეცნებას სოციალურ საფეხურზე მიღებული ტრავმების სუბლიმაციისთვის და ძალიან ნორმალური და ჯანსაღი პროცესია. მაგრამ პოსტსოციალურში გამოქცეული დეზერტირების შემთხვევაში ცოტა უფრო რთულად არის საქმე ნამდვილად. ღრმად გულნატკენი ბავშვებით არიან ისინი. მათ უბრალოდ იმდენად დააკლდა სიყვარული, ყურადღება, დაფასება, შექება, საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილად თავის შეგრძნება. ეს ძალიან დიდი ტკივილია. ან პირიქით, ზედმეტად ანებიურებდნენ ბავშვობაში, ოჯახში ზედმეტი და არაჯანსაღი ყურადღების მიღების შემდეგ მასაც ძალიან სტკივა. ოღონდ ის სტკივა, რომ მთელი სამყარო მას სათანადოდ არაფასებს, არაღიარებს ისე, როგორც ოჯახში იყო მიჩვეული. ესეც დიდი ტკივილია, რა თქმა უნდა. ეს ტკივილი ძალიან რთულია. დაზუსტად ეს ტკივილი ამოძრავებს მათ და ყველაფერს აკეთებს. ის ახლა არა სოციალური ხრიკებით, არამედ მეტაფიზიკური ხრიკების გამოყენებით და ინსტრუმენტებით ცდილობს ამ ტკივილის განეიტრალებას და არ მიღებული სიყვარულის დაფასების ანაზღაურებას. ეს მდგომარეობაც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი გამოცდილება, ტკივნეული, მძიმე, მაგრამ მნიშვნელოვანი თავისი დატვირთვით. მაგრამ ამ ყოველივეს ხშირად არაადეკვატური და არაჯანსაღი გამოვლინებებიც ახასიათებს. ასეთმა პირმა თუ სწრაფად ვერ მიიღო საჭირო შედეგი, ის უკვე ფსიქოლოგიურად არ არის მზად წარუმატებლობის შეგრძნებისთვის. ის დაიღალა და ისევე გაქცევას და დამალვას ცდილობს უფრო ღრმა თავშესაფარში. უკვე ყველაფერს დაიჯერებს და წარმოიდგენს, ოღონდ იგრძნოს ენერგიის მოზღვაობა, ძალა და ამასობა შეიძლება იფიქროს და იგრძნოს თავის ზე ადამიანად, ზე ჯამრთელ სუპერ გმირად, რომელსაც სუპერ შესაძლებლობები აქვს და მნიშვნელოვანი მისია უნდა შეასრულოს დედამიწაზე ან მის ქვეყანაში. აქ არის გაბერილი ეგოს და ხელოვნურად გაბერილი თვითშეფასების მდგომარეობასთან საქმე. ასევე მსგავსი როლების მორგება ხშირად ხდება ფსიქოზური აშლილობის, როგორც აქტიურ, ისე პასიურ შეუმჩნეველ ფაზებში. საღიფათო კი არის ის, რომ ეს ადამიანები სხვებს ხშირად, შემდეგ სხვებს მოწურავენ და ასწავლიან და კურნავენ და ამით ქმნიან და ამრავლებენ სულიერი ფასტფუდის ხაფანგებს, ფსევდოშემეცნების ციხეებს, ხო? სათავისოდ მორგებული ინფორმაციის ტირაჟირების ხარჯზე. მაგრამ ესეც გენიალური სამყაროს სისტემაა, ჩემი აზრით, მეგობრებო, და ძალიან კანონზომიერი მოვლენა. ეს ხაფანგებიც ალბათ საჭიროა ყველასთვის განურჩევლად, როგორც გამოუცდელი, მაგრამ ადეკვატური ეგოთი მაძიებლისთვის, ასევე არაადეკვატური ეგოთი მაძიებლისთვის. ადეკვატური იღებს ამ ფასტფუდში საჭირო ინფორმაციას, გამოცდილებას და ზედმეტად დიდი ხნით არ იჭედება იქ, ხოლო თერაპია ვერ გავლილი, მოდი ასე დავარქვა, თერაპია ვერ გავლილ ადამიანები იქ ჩარჩებიან ძალიან დიდი ხნით თავშესაფარის მიღების მიზნით. ანუ ამ სისტემას ერთგვარი ფილტრის დატვირთვა აქვს, რომელიც საათივით მუშაობს მაინც, ჩემი აზრით, როგორც ყველაფერი ამ სამყაროში. ესე იგი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველი და მეორე ეტაპის და ნაწილობრივ მესამე ეტაპის
წარმომადგენლებისთვის რთულია ან ძალიან უჭირთ თვითრეფლექსია. Ანუ ტკივილი ან გმართავს, ან განვითარებს პიროვნულად. Პირველი და მეორე ეტაპი გულისხმობს, როდესაც გმართავს ტკივილი, მესამე ეტაპზე ნაწილობრივ გმართავს, მეოთხეზე განვითარებს, მეხუთეზე ჯამთელი ხარ ამხრივ. Ნელ-ნელა ალბათ მიუახლოვდებით ჩვენი დღევანდელი თემის განხილვის დასასრულს და მინდა ვთქვა, რომ საერთოდ ეს ჩამოთვლილი ეტაპები ყველა გასავლელი ალბათ. მაგრამ ადამიანი სადაც არის, ის მდგომარეობა უნდა მიიღოს, უნდა რეალიზდეს და მხოლოდ შემდეგ თავისით ხდება ყველაფერი. განვითარების ყველა ეტაპი უზომოდ მნიშვნელოვანი და უნიკალურია, როგორც გამოცდილება, როგორც ცხოვრების უწყვეტი პროცესი. მხოლოდ სურვილით ვერ იზრდება ადამიანი, ის მზადყოფნაშიც უნდა იყოს, ანუ სიმწიფეში. იგივე პრინციპი მუშაობს ფსიქოთერაპიაშიც. სურვილი და მზადყოფნა ერთად იწვევს ეფექტურ ცვლილებებს და შედეგებს. თუ მარტო გაქვს სურვილი და არ გაქვს მზადყოფნა, აბის მიღწევა ძალიან რთული იქნება, მეტად რთული იქნება. და კიბეებზე გადახტომის და გაქცევის სურვილით შეპყრობილები რეალურად გარბიან საკუთარი მდგომარეობიდან, ეშინიათ და რეალურად არ იზრდებიან. და ის, ვინც გაურბის საკუთარ მდგომარეობას, ის არ ვითარდება. და ის, ვინც აცნობიერებს და იღებს საკუთარ თავს თავისი ჩრდილებით, ჭიებით და დემონებით, მხოლოდ მას აქვს რეალური შანსი, შესაძლებლობა იზრდისა ეფექტურად. და ვისაც უნდა მხოლოდ სხვაზე მეტი გამოჩნდეს, სხვაზე დიდი გამოჩნდეს და სხვაზე მაგარი იყოს, ის რეალურად დეგრადირდება და თავის ტკივილებში რჩება და იწყებს მსახიობობას და მერე სიამაყით აცხადებს ხოლმე, რომ მე პროფესორი ვარ, მე მინისტრი ვარ, მე მენეჯერი ვარ, მე ასტროფსიქოლოგი ვარ, ალქიმიკოსი ვარ, რჩეული ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ასე იჭედებიან ეგოს ხაფანგებში და სხვებსაც ამ ხაფანგებში სიამონებით ითრებენ. ყველა ეტაპს თავის მოთხოვნილების დაკმაყოფილება სჭირდება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. და ეს გასავლელი პროცესია. დაუკმაყოფილებელი ნევროტიკი, ნაწყენი ეგოგაბერილი მსხვერპლის როლში თუ ნარცისის როლში მყოფი ადამიანი რეალურად ილუზორულ ბაბლებს ქმნის განუწყვეტლივ და ილუზიიდან ახალ ილუზორულ კონცეფტში გადადის ხოლმე, რა დიდი არფე არ იცვლება. ერიხ ბერნის მოწაფე სტივენ კარპმანმა შეიმუშავა ეგრეთ წოდებული კარპმანის სამკუთხედი, რომლის მიხედვით იკვეთება სამი რამ, რაც ადამიანს ხელს უშლის რეალურ ტრანსფორმაციაში და ზრდაში. ესენია: პირველი არის მსხვერპლის როლი, მეორე არის კრიტიკოსის როლი და მესამე არის მესიის როლი. პირველი და ალბათ ხვდებით, პირველი არის მსხვერპლის როლი, როდესაც ქსიამოვნებს და ირჩევ როლს, როდესაც ეძებ, ელოდები, რომ სხვა დაგეხმარება მხოლოდ, სხვა უნდა გიშველოს. მეორე არის კრიტიკოსი, როდესაც ყველას აკრიტიკებს, ყველას ეჩხუბება, ყველას მიმართ კრიტიკული და აგრესიულია. ხოლო მესამე ადამიანი, რომელიც ყოველთვის მზად არის სხვას უშველოს, გადაარჩინოს, დაეხმაროს, მაშინაც კი, როდესაც არავინ არ სთხოვს. აი ეს სამი მდგომარეობა, როდესაც ადამიანი არის ძალიან დაბლოკილი და ძალიან არაჯანსაღ მდგომარეობაში. შესაბამისად, ეს უშლის ადამიანს ზრდაში და ტრანსფორმაციაში. ხოლო ჩვენ დღევანდელ გადაცემას დავასრულებ შემდეგი სიტყვებით, რომელიც ეკუთვნის ჯიდუ კრიშნამურტის.
ის ამბობს, რომ თვით შემეცნება აუცილებელია, რათა გათავისუფლდე გავლენებისგან და იმ ფასეულობებისგან, რომელიც ეგოსთვის წარმოადგენენ თავშესაფარს. დიდი მადლობა, მეგობრებო, ყურადღებისთვის. Მომავალ შეხვედრაზე. Yeah.